თუ შეიძლება დარჩი ჩვენთან, მე მინდა ვთხოვო პირდაპირ ეთერში პასუხი ჩემ შეკითხვებზე ბატონ ნოდარ ებანოიძეს, ქართული ოცნები და პარლამენტის საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას, ბატონ ნოდარ. შეკითხვა, რომელიც მინდა რომ დაგისვათ, არის ასეთი: ეხლა რაც თქვა თქვენმა ოპონენტმა, მოდი თქვენებართვით ამ შეკითხვას დავსვა, დამისახელოსო სამი პროექტი, რომელიც განხორციელდა დიდი პროექტი საქართველოსიო. მოდით აქედან დავიწყოთ თქვენი საუბარი და შემიფასეთ თქვენი თვალი დანახული დღევანდელი რეალობა ქვეყანაში. კარგით მოგესალმებით, ასევე გილოცავთ ეთერს კიდევ ერთი პროექტის დაწყებას და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პროექტის წარმატება. დიდი მადლობა, რომ დღეს თქვენთან ვარ. მე ხა უსმენდი ბატონ გიორგი უგავას, ახლა უსმენდი ბატონ გიორგის, ცოტა გაკვირვებულიც კი ვარ ახლა. თქვათ უპასუხისმგებლობასაც აქვს გაკვირვების ზღვარი, როცა ადამიანები ისე ისვიან ლოზუნგებს, რომ ესე იგი მათ უკან რადგას, ეხლა რაც ახლა ბატონმა გუგავა მილაბარაკა, უბრალოდ ფანტაზიის სფეროს სილდება და ეგეთი უპასუხისმგებლობის ბედნიერება თქვათ სამწუხაროდ არ მაქვს. ეხლა რაც შეეხება ბატონ გიორგის, რომელიც ჩემი კოლეგა არის, სხვადასხვა ისიც გახლავთ ჩვენი საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის ადგილი, ამ წუთს საკმაოდ სერიოზულ საკითხზე გვაქვს ცნობა და ვთქვათ, კარგი იყოს, რომ აქ იყოს და ამ საკითხებზე აგუჯელებდით და არა მხოლოდ ღია ეთერებში. მან თქვა, საქართველოს შეწყვეტა განვითარება. ჩვენ ვიცით რა პრობლემები გქონდა, ეს პრობლემები არ არის მცირე, ეს პრობლემები სერიოზული, ამ პრობლემებს დაძლევა უნდა. ისომ ახლა პრემიერი გამოვიდა და ოთხ ძირითად მიმართულებაზე ილაპარაკა, ერთ-ერთი იყო ეკონომიკასა, გადასახადო სისტემა, დეკრიმინალიზაცია, რეგიონები, ბიზნესთან კონტაქტი, ასე ვთქვათ, განათლება. ანუ ისო პრობლემები ხوار ილაპარაკა, თითქმისაც არის ვთქვათ ძირითადი მომენტები ჩვენ ქვეყნისა, ძირითადი ვთქვათ მიმართულებები, ვთქვათ პრობლემებია, ვთქვათ, ამ პრობლემებს დაძლევა უნდა. ჩვენ არ ვლაპარაკობთ პრობლემები არ არის, ვთქვათ, მე ვთქვათ უსმენდი ახლა ჩართოს ძალიან მწუხარო დღეს ვერ მომედი ვთქვათ სტუდიაში და ადამიანებს მდგომარეობა რა თქმა უნდა უცხოერ არის, ახლა ადამიანებს ამ მდგომარეობა და გამოსვლა შეიძლება. ერთი რა თქვა, ბონუს სამი წელი ავიღოთ ახლა ჩვენ 12 13 14 15 წელი. თვიანი შიგა პროდუქტი გაზრდილი არის 30%-ით. 30 თვიანი შიგა პროდუქტი, ავიღოთ 3 წლის განმავლობაში, არ არის სწორად როცა მარტო წელი ედარება წელს, თუ შევადარებთ 10, 11 და 12 წელს, თვიანი შიგა პროდუქტის ზა არის 30%. ასევე თუ შევადარებთ ინვესტიციებს 10, 11, 12, ასევე მნიშვნელოვანი ზა არის 12, 13, 14 ჯერ. ეს რას ნიშნავს? ანუ ბატონო და თუ ყველაფერი ეს ნიშნავს ეკონომიკა გაჩერდა, ესე გამოდენია. ანუ ესე იგი ეკონომიკამ შეწყვიტა განვითარება, ეს არ არის სწორი. ჩვენი ეკონომიკა არ არის იმ დონეზე, რომ მოაგოროს ის პრობლემები, ამდენი ადამიანის პრობლემა. ჩვენ გვიწევს სამწუხაროდ ძალიან რთული თქვათ სოციალური პროგრამების შესრულება, მათ შორის საზოგადოებრივი ჯანდაცვა, მათ შორის სოციალური დახმარება, თქვათ, მათ შორის ესენია საკმაოდ სერიოზული დახები, რომლებიც სამაგეროდ აგდება ძალიან ბევრ მიმართულებას. აქ იმ გამომდინარე ისიც, რომ ახლა თვითმართველობებს უნდა მოუწიოთ ესეთი უპოვარი ადამიანების კვებაზე ისვნენ, მათ თავისუფალზე ისვნენ, ვერ იყოს ქვეყანა ამ რომელიც ბუნებრივია, ასეთი ხარჯები სხვა მიმართულებით წავიდოდა. როცა არ ყოფნის თქვა ადამიანებს შეერია, ბუნებრივია სხვა რაღაცები უნდა დაიკლოთ, ასეთი ადამიანების სიცხვი რაც შეიძლება ნაკლები გერ საერთოდ არ იყოს. ანუ განვითარება შეწყვეტილი, ეს სწორი არ არის. ინვესტიციებმა იყო, ეს სწორი არ არის, მაგრამ ჩვენ მაგალითად ჩვენი ზდა, ეკონომიკური ზდა, ჩვენ ზდა უნდა იყოს ორ ნიშნაზე მეტი, რომ ჩვენ რაც შეიძლება მალე მივახციოთ შედეგებს, მაგრამ რაც არის თქვათ რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია, ასევე თქვათ რაც არის მოვლენები საკვე პერსპექტივა, საქმეზე ვილაბარაგოთ, არსობრივად ვილაბარაგოთ. ეს საქმეზე არის სწორედ, ეს არ არის ბევრი პრობლემა, დებატი კონკრეტული ადამიანის პრობლემებზე დავიყვანე ჩვენ სწორედ, ამიტომ დებატი არ არის, დებატი არ არის, გამოდი. არც მე არ მიმიღია გაბატონო ინგა ეგრე, არც მე არ მიმიღია როგორც დებატი. ანუ საქმეზე, მართლა საქმეზე გვინდა რომ ვისაუბრო. ეს მით ინფორმაცია რომ არაფერი არ ვითარდება, ყველაფერი კვდება, ეს ასე არ არის. ჩვენ ტემპები გჭირდება, სხვა მიმართულებები გჭირდება, კიდევ ჩვენ რამდენიმე დღის უკან ჩვენ კომიტეტში, სადაც ოპოზიციის წარმომადგენლები ბრძანდებოდნენ, ჩვენ ქონდა გარკვეულ საკითხებზე მსჯელობა, იყო ფინანსამინისტრო, იყო ეკონომიკის სამინისტრო, კიდევ უნდა შევიკრიბოთ. მე ველოდები აქ კომიტეტში, პარლამენტში არსობრივ გახილვებს, მათა ჩვენმა დებატებმა შედეგები. მადლობა ბატონო, მოდით მე დაუბრუნდები ბატონ გიორგი ვაშაძეს თქვენინებს. მე ახლა ვკითხოთაც უპასუხებ ახლა. იცის ბატონმა გიორგიმ კარგად რომ რამოდენიმე
იმედო რამოდენიმეს ვიტყვის რომ ახლა თქვა თქვა საერთო პროექტი ნეცკრახეს ისახვი მშენებლობის პროექტი ტატა ჯგუფისაც არის რა ჭარაში და კიდე ძალიან ბევრი პროექტები აი ახლა როცა ბაზიკი სპორტის მშენებლობა დაიწყო კიდე ხო თქვა კომპლექსები სადაც სერიოზული შემსრულებელი ამიტომ ახლა ასე თუნდაც სამი ხა ეს არა ძველი თემაა თქვა ძველი თემა მე კარგად ვიცი რა არა ორი წელია გეკითხები და პასუხს ვერ მეტი ინვესტიციები ჭირდება მეტი ექსპორტი ჭირდება მეტი ექსპორტი და ჭირდება ასე თქვა მეტი მოქმედება მაგობა ბატონო ნოტა პროდი თუ შეიძლება ცოტა ხნით გაგაწყვეტინებ რიგარეს სესიაზე აღჭურდება ისევ დაგიბრუნდები რიგარეს შეიძლება თქვენი თქვენი ნებართით მე ბატონ გიორგის დაუსვავ კითხვას ბატონ გიორგი პროცლის ომი და მიუხედავად ამისა საქართველოს ეკონომიკა ეკონომიკა იზრდებოდა, პენსიაც იზრდებოდა, ბიუჯეტიც იზრდებოდა და რეალურად იზრდებოდა. ეხლა ბატონო ნოდარი ამბობს 30% გაიზარდა. ნუ ეხლა ნუ რაღაცა ზღვარი ხო აქვს არა, რაღაცა მოვიტყუოთ სტატისტიკით. რას ნიშნავს 30% როდის გაიზარდა? სტატისტიკი დაიღე. როდის გაიზარდა? 2010, 11 და 12 წელი შეადარე ჯამურად 13-15 წელს. 10, 11 წელი დოლარში შეადარეთ ამის გამო რა? ეკეთებით რა, დოლარში შეადარეთ 10, 11. ბატონო, კარგით ეხლა, კარგი 2 მილიარდი დოლარი 1 წუთი 2 მილიარდი დოლარი შეადარეთ არა არა 1 წუთით 2 დოლარი შეადარეთ 1 წუთი მომისმინეთ რა 2 თქვენ გაქვთ 2 მილიარდი დოლარით ნაკლები ეკონომიკა მე გეტყვით თქვენს მონაცემებს რომელიც 2012 წლის ბოლოს შემოიტანეთ ბიუჯეტში ჩვენ დაახლოებით 5 მილიარდი ლარი დავკარგეთ აი მითი რა ქვია მონაცემებით რომელიც თქვენ გქონდა შემოტანე რაც უნდა გაზრდილიყო ეკონომიკა რა 30% რა ზღაპრებს ყვებით ან ვის უყვებით ეხლა თქვენ ფიქრობთ რომ საქართველოს მოქალაქეები ეხლა თქვენ ფიქრობთ რომ საქართველოს მოქალაქეები ეხლა მათ სწორმ გზავნილს უგზავნით, როცა ეუბნებით, რომ 30%-ით უკეთესად ცხოვრობთ, ვიდრე ცხოვრობდით 2012 წელს. მადლობა ბატონ გიორგი, მოდით ბატონო დასმინჩე. ერთი რამ ვიტყვი, საქართველოს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭირდება სერიოზული ცვლილებები, ჭირდება სერიოზული რეფორმები და ჭირდება არაფორმალური მართლობის დასრულება. აი ამის შემდეგ დაიწყებს ეკონომიკა. ისე ბატონო გიორგი, თქვენი მუშაობა ჭირდება პარლამენტში და არა ეთერები და მოძღვრა. კი, მე ჩვენ მუშაობა შეიძლება პარლამენტში კიევში არ უნდა დაგაგოვიდეთ და ქვეყანაზე იმუშაოთ იქნება უკეთესი კრიმინალიზაციაო და გადასახადების შემცირებაზე განხილვა რომ დაიწყეთ 3 წელია მაგ პარლამენტში გეუბნებით თითქმის ყველა სხდომაზე რომ ეგ უნდა გააკეთოთო და ძალიან კარგია ეხლა მაინც რომ დაიწყეთ ამაზე ფიქრი 3 წლით ადრე რომ გააკეთებიათ ასეთ კატასტროფულ მდგომარეობაში მადლობა ბატონო გიორგი და ვიდრე მე ბოლოს შეკითხვას დაგისოთ სიტყვას ვაძლევ ეხლა ბატონ ნოდარ ებანოიძეს ბატონ ნოდარ წეღან გიორგი ვაშაძე მეთი საინტერესო რა ასეთი ალდება გააჟღერა კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილისა და კახი კალაძის მისამართით ის ამბობს რომ ქვეყანაში არისო კორუფცია ქვეყანა კორუფციაში ჩაეთო და ფულის კეთება დაიწყეს ივანიშვილმა და კალაძემო რას უპასუხებდით ამაზე იგი ენერგი არა მარტო ეხლა აკონკრეტებს დიახ კიდევ ამბობ რომ მე ბატონ გიორგის როცა ის თქვა ხელისუფლებაში იყო მიშნობდი როგორც თქვა პასუხისგებლობის მქონე ადამიანს და მე ძალიან წუხარ რომ მისი განცხადებები საერთოდ სწრდება ისა პარლამენტის წევრია და თქვა უკეთეს იქნება პარლამენტში იმუშაოს და აკვილაბარაკოთ ამ თემებზე ერთი რამ უნდა თქვა ის რომ ასე ადამიანების შველა არ არისო არარეალურად ესაუბრო პრობლემები როა ხლა ამ პრობლემებს ახლა თქვენზე ნაკლებ არავინ არ ხედავს და ამ პრობლემებზე უნდა ვიბრძოლოთ ყველა მეტად თქვენს მე გააკეთოთ სწორი ანალიზი ის რომ ჩვენო გქონდა 2005 წელიო შეწყვეტა და რო გქონდათ მე რამდენი ხანი იყო მოსახლეობა გაზის გარიჟდეს ეცივეში 2008 წელში რო 4 მილიარდი მიიღეთ 2007 წელს ამბები 2008 წელს ამბების გამო იმ 4 მილიარდმა ხარ გადაარჩინა ეკონომიკური სიტუაცია და ილაპარაკეთ ამაზე ვიგებება არ მიიღო შეიძლება ხოლმე ამაზე რაღაცა მაგაშია რომ არაფერს არ აკეთებდნენ ჩვენ წავედი და 4 მილიარდი მოვიტანეთ ქვეყანაში 5 მილიარდი დაგვაგეთ იმედო ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ დანაკარგები ქონდა დანაკარგები არ შეიძლება არ ყოფილიყო ინვითარები და გამომდინარე მაინც და მაინც ბომბები უნდა ცვიოდეს ქვეყანაში ომიაო ეკონომიკის ხვი ძალიან სერიოზული გამოწვევა ქონდა სერიოზული გამოწვევა მთელ ჩვენ რეგიონში სერიოზული ის არის მდგომარეობა ეს ასახოს არ პოვდა კიდევ ჩვენ დავკარგეთ 1 მილიარდ 200 მილიონი ამან ასახო ყოვა ჩვენს ქურზე მოდი არსობითად ვილ
ელაპარაკოთ ამ პრობლემებს, ამ პრობლემებზე გამოსავალი გვინდა ჩვენ. ამიტომ კეთებს ეკონომიკური რეფორმები. რა შემოიტანეთ თქვენ დეკრიმინალიზაცია? თქვენ შემოიტანეთ ამნისტია? ანუ თქვენ ვისაც დავალებულება ყველაფერი ჩამოწერეთ. სწორი იქნება, მაგრამ დეკრიმინალიზაციის წესი არის ის ვიდეო კომიტეტზე. ლაპარაკოთ ხოლმე ეკონომიკური ტერმინებით, ლაპარაკოთ ეთერში. ეთერში. ფინანსური დანაშაულის. ერთი კითხვა მაქვს. გადასახადების შემცირებას მართლა 3 წელია გეუბნებით ახლა 2012 წლიდან მოყოლებული კომიტეტში რამდენჯერ გვიმჟელია ამაზე ხა? არ მითხრათ ახლა რომ ესეც არ გაიგია? დრო თითქმის აღარ არის. შევადაროთ კოიციანდები, იციანდები რა ჩემო თავებს და ეს კითხვა უნდა დაგისვათ ორივე სიტყვა. ასე იგი თქვენ არ იყო შეგონი. სიტყვა, სიტყვა რეფორმა თქვენ მიაწოდეთ სოციალურ დანაშაულს. გიორგი ვაშაძე, გიორგი ვაშაძე, ნოდა რებანოიძე, ჩვენი სტუმრები და ბოლო კითხვა. მოკლედ უნდა მითხრათ ერთი წუთი მაქვს. მეტრო და მქონდა ჩვენ რეპორტაჟი. პოლიტიკოსებიო ძალიან მოწყდენო ხალხსო და არც კი გვინახავსო მეტროში ჩამოსულიო. რომელიმე თქვენგანი ბოლოს როდის იყავით მეტროში? მე გასულ წელს ვიყავი მეტროში რამდენჯერმე და სულ გვაქვს ხოლმე მეტროში სხვადასხვა ღონისძიებები. ხა პირდაპირ გეტყვით რომ ნამდვილად ჩემთვის ძირითადი ტრანსპორტი მეტრო არ არის. არა, ტრანსპორტისთვის არ ვამბობ, ხალხის ხმის გასაგებად. ვაგზლის მოედანზე, სხვათაშორის ვაგზლის მოედანზე თუ გაინტერესებთ, ბაზარ შუა ბაზარში ვიდექით ვაგზლის მეტროსთან, მე ნიკამელია და კიდე ჩვენი მეგობრები ბევრი და ვესაუბრებოდით მოქალაქეებს და ამას ყოველთვის ვაკეთებთ ხოლმე. ალბათ გარემოვაჭრეები რო არიან ვაგზლის მოედანზე, ისინი მაინც დაგვიდასტურებენ რომ ვარ ხოლმე მათი სტუმრები. მადლობა, ბატონო გიორგი. ისა რომ მაგრად გვაკრიტიკებენ ხოლმე, მაინც გავარ და ვესაუბრებ. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და არჩევთ ხოთ არას. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ და დაასრულებს ბატონო და რებანოიძე თქვენ თუ ყოფილხართ ბოლო პერიოდში თუნდაც ხალხის აზრის გასაგებად. მე ამ შემთხვევაში არ დემაგოგობ და არ ვამბობ რომ პარლამენტარი რომელსაც ემსახურება პერსონალური მანქანა მაინც და მაინც მეტროთი უნდა დადიოდეს, მაგრამ აი ხალხის ხმა რომ გაიგოს დეპუტატმა თუნდაც ამისთვის. გავდონინგა სხვათაშორის 2 თუ 3 დღის უკანას მაგალითად 14 ნომერი ავტობუსი წამოვედი დიდი ღმინ და ჩემი სახი და პარლამენტში. ასევე მეტროში მაქვს მეტროს თქვა ბილეთი, თქვა რომლითაც როცა არის ხომ საშუალება გადავადგილდება. ეხლა თუკი დღეს ძალიან ხშირად მეტროდი მოსახერხებელია, ჩქარა მიხვიდეთ რადგან ისე მე თქვენ გეკითხები, თორე ეხლა უნდა გამოვხდე რომ ეს ძალიან დიდი ხანია ამის საშუალება. ჩემი ოჯახი იქ არის, შვილები ყავს და აქა ორი მდგომარეობა თუ არ ვიცი, არ გონია ახლა რომ ეგრე იყოს. ყველაც ახლა ხარაგაულში მიდიან, იმიტომ რომ ერთ-ერთ სოფელში მაგალითიანი სტატუსი მოეცნა, აქედან მოდის საველე ჯგუფი და უნდა ავიდე დაველაპარაკო იმ ხალხს. მადლობა ბატონო და დრო აღარ. რომლებიც არიან უმცირეს მდგომარეობაში. მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, ვერ გაიგეთ ისე თქვენ გეკითხები თქო, თორე მეც დიდი ხანია უკვე აღარ მიმგზავრია, არ ჩავსულვარ და დღევანდელმა რეპორტაჟმა კიდევ ერთხელ დამიდასტურა რომ ხალხის ხმა ნამდვილად ისმის სწორედ მეტროში, ხალხის ხმა ნამდვილად ისმის სწორედ კუჩებში და ალბათ დიახ, ალბათ ური გვარ იქნებოდა თუ პოლიტიკოსები მარტო წინა საარჩევნოდ არ ჩავიდოდნენ. ისე კი ეს იყო ინგა გრიგოლიას